PMG. Ნენსკრა ჰიდროელექტროსადგურის პროექტის განმახორციელებელმა კომპანიამ ნენსკრა ჰიდრო მესტის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭუბერში ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები განაახლა. ამჟამად 5 ივლისის სტიქი დაზიანებული გზის მონაკვეთის აღდგენა მიმდინარეობს. სამუშაოებს ნენსკრა ჰიდროს სუბკონტრაქტორი კომპანია საქართველოს სამშენებლო კონსორციუმი ახორციელებს. მოსამზადებელი სამუშაოების მომდენო ეტაპი კი მიმდინარე ნენსკრაზე სამი ხიდის მშენებლობა იქნება. შეგახსენებთ პროექტის მოსამზადებელი სამუშაოები, რომლებიც ნენსკრასა და ნაკრას ხეობაში ხიდების და გზების მშენებლობა რეაბილიტაციას, სამშენებლო ბანაკებისა და ელექტროგადამცემი ხაზების მშენებლობას მოიცავს 2019 წლის ბოლოს დასრულდება.